Sagamam shudobis es aris kurieri 6 saatze akhalambebs tamta gazashvili gagatsdobti. Sagaro sakmete saministro Danis Elchba komentaris garishe datava diplomati uzqebashi Bidzina Ivanishvilitan dakavshirebuli ganzkhadebis gamo daibares. Elchma daniur mediashi gamokveqnebul tserelshe kartuli otsnebis damputzdebeli moixsenia oligarkad romelmets khoneba rusetshi daagrova. Dges oganmorteba gaaketa Danis diplomatiurma tsarmomadgelobam. Statiidan amoghebuli amonaridi romelis kartul debatebshi kontekstis garishe gamoiqeneba saulches araks suruli tsvlili sheitanos aghnishtulshi da dametebiti komentarisgan tavsi kauts kitkhlobt gamokveqnebul tekst. Căti zântare e gana gzobs temeze sau vărți căti ra gagrzele bămă o elcis politicuri măsăzrăbis gamă cu gânăbăs. Danieli, diplomatist politicur, măsăzrăbăs oficialur mătfilismă, diplomatiuri pasuhi gazza, daibarez elci sagareu sakmeta sa ministru și de ușualot, mizgan moismines, gan marteba misive poziția stan. Dacă și răbi da hlobit, odzdati tutis gan maloba și mim dinare obda, Anetoft Sorensen sada, sagareu sakmeta ministris muadgiles, Teimura Gianjalia Șoris, șehodra tunța, ragan marteba misa, Danis elcima, sagareu sakmeta. Sa ministrul armamentului este Gergerovic, Tutsnobia, Vinaidan Rogorcuque, Agnișnet, Daniel Madiplomat, Masagareos, Akmeta, sa ministrul comentaris, care este Datova, am Shehodris, paralelurat, Gavcelda, Danis, Salčios, Gans, Hadevac, Rogorcuque, Agnișnet, diplomatiuri, Utrebas, Danis, Salčio, Atshadebstrom, Ilčis. Poziția aris contexti da namoglegili da isini shesabamisat arab ireben rom am procesi chaerton. Stadia daniuri gazetistvis sakartvelostvis eurokavshiris kandidatis statusis minichebis istoriuli gadatsqotelabis shemdeg daitsera. Statia khas usvam sakartvelos mkapio survils ganakzos eurokavshirshi integratsia da quratgebas amakhvilebs im tsvlilze, romlis shetana cheudzlia Danias sakartvelos mkhardasaqerat. Mat choris akhlad gakhsneli saelchos meshveobit mtsvane gadasvlis, mshvidobis stabilurobisa da aseve sva sferoebshi tanamshromlobis gzit. Dania ganuqotlib ucherda mkhars sakartvelos euroatlantikuri integratsiisken mimavo გზაზე რეფორმების განხორციელების კუთხით დარჩება საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანებისთვის თანამშრომლობის მხარდამჭერი. Ჩვენ ვხედავთ დანიური სტატიიდან ამოღებულ ამონარიდს, რომელიც კონტექსტის გარეშე გამოიყენება ქართულ დებატებში. Საელჩოს არ აქვს სურვილი წვლილი შეიტანოს აღნიშნულში და თავს იკავებს დამატებითი კომენტარისგან. Danieli, diplomatis, mosazrebas, romelits man, gamoakveqna adgilobriv mediashi, danior mediashi, dges mteli dghis ganmalobashi aphasebdnen martveli partiis tsarmomadgenlebi, aseve opozitsiuri partiebis tsarmomadgenlebi. Ხელისუფლების ოპონენტები ნაწილობრივ ეთანხმებიან დიპლომატს, თუმცა განსხვავებული არის, რა თქმა უნდა, ქართული ოცნების წევრების მოსაზრება. Დღეს მათ დიპლომატისგან ბუდიშის მოხდაც კი მოითხოვეს და ასევე თქვეს, რომ ეს მათ მიაჩნიათ, რომ არის გარკვეულწილად მიზანმიმართული ქმედება და პოლარიზაციის გაღრმავებისკენ გადადგმული ნაბიჯი. Მადლობა, ეს იყო ქეთი ზანთარაია. Daniel Media și Gamu Kogan au fost autori statei și el și Garmitarul Moulin Epsgani Hilavs, cartul lui Slamis Partei, romelis da puzna oligarcma Bidzina Ivanishul Maromul Mescone Bates, clasot Hmuzdati, Anselab și Rusa Cidagrova, Calo Plebas, Orieta Stormetic, Lishem de Giner și Nupskit Hlopt, Anet Opt Soneseni Statiași. Diplomatii Sam Gans Hadeba, Sahel Suflebo Gundis, Fridam, Slavo, critica Moko, cartul Moulin Slamam Ilch, Sakutari, Upleba Musileba și Axena. Diplomat Șepa Sabașie, Tahmaba, opoziție Snațele. Ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები თანხდებიან უკვე, რომ საქართველოში არსებობს ოლიგარქიული მართველობა. როდესაც ელჩი აკეთებს ესეთ განმარტებას, ეს არის უკვე ზოგადი ძალიან სერიოზული მყარი პოზიცია, რაც გულისხმობს იმას, რომ ნამდვილად საქართველოში არ არის დემოკრატიული მართველობა. Bidzina Ivanishvili არ არის ოლიგარქი იმ გაგებით, რა გაგებითაც ჩვენ არ გვაქვს ოლიგარქიული მართველობა. Ოლიგარქიული მართველობა ბევრად უფრო წინ დგას იმ მართველობაზე, რაც ჩვენ გვაქვს. Და ამიტომ ჩვენ სუტყვილად ვაქებთ ჩვენს მართველობას იმითი, რომ თითქოს აქ ოლიგარქები რამდენიმე მდიდარი ადამიანი წვიტავდეს რამეს. Ამ ქვეყანაში წვიტავს ერთი ადამიანი ყველაფერს და ეს არ არის ოლიგარქიული მართველობა. Ტყუილია, რასაც ავრცელებს მედიას და საერთაშორისო საზოგადოებას.
გაულებრივი სიბინძურია, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ბიძინა ივანიშვილს რა გაკეთებული ჩვენი ქვეყნისთვის, საზოგადოებამ ძალიან კარგად იცის და რა თქმა უნდა ეს ადამიანი აგრძელებს თავის მოღვაწეობას. Მე ვფიქრობ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი რაც ამ ადამიანმა გააკეთა, ეს იყო იმ საშინელი რეჟიმის, სისხლიანი რეჟიმის დამარცხება, რომელიც მასთან ერთად ჩვენ ყველამ ერთად შევძელით 2012 წელი მაგ ხედველობაში და მთელი ამ ხნის განმავლობაში ქვეყანა განიცდის პროგრესს. Ვითარდება, წინ მივდივართ ევროინტეგრაციასთან, მოვდივართ კიდევ უფრო შესაბამისობაში, უახლოვდებით და ასე შემდეგ. ეს პროცესი გაგრძელდება მომავალში. მე მგონი ავიწყდება ქალბატონ ელჩო თავისი უფლებამოსილებები და ვალდებულებები. თქვენ ქალბატონ ელჩო აქ დანიშნული ხართ იმისთვის, რომ ქართველ ხალხს და ქართულ სახელმწიფოს დაეხმაროთ ევროპულ ინტეგრაციაში. Თქვენ ამ განცხადებებს კიდევ ერთხელ ერთადერთი ამოცანა და მიზანი შეიძლება კონდეს, რომ პოლარიზაციის კიდე გაღრმავება და მარგინალების ხარდაჭერა, რის საპირისპიროდაც მუშაობთ ჩვენ და ჩვენი პარტნიორი ევროკავშირი. Და შემდეგში მე მოგიწოდებდით, რომ უფრო ფრთხილი იყოთ, ეთქობა არ ვიცი, ეს შეცდომით თუ გამიზნულად ხენით, ორივე შემთხვევაში არის დანაშაული და მიუღებელი. Მე დარწმუნებული ვარ, საგარეო საქმეთა სამინისტრო დაიბარებს ამ ელჩს და მოხთხოვს ახსნა განმარტებებს. Მე კი ჩემი მხრიდან მას ურჩევდი, რომ ბოდიში მოუხადოს ჩვენ საზოგადოებას. გიორგი გახარია ბიძინა ივანიშვილს დებატებში იწვევს. საქართველოსთვის ლიდერმა ამის შესახებ ვრცელი განცხადება პოლიტსაბჭოს ხდომაზე გააკეთა გამოსვლის ჩანაწერი თავად პარტიამ გავრცელა. გიორგი გახარია ამბობს, რომ ბიძინა ივანიშვილმა თავიდანვე იცოდა ზუსტი მიზეზი, თუ რატომ გადადგა ის პრემიერ-მინისტრის თანამდებობიდან. მისივე სიტყვებით, ქართული ეცნობის დამფუძნებელმა ისიც იცოდა, რომ გახარიას პარტიას ვერავინ გააჩერებდა. Ყოფილმა გუნდელებმა გიორგი გახარიას უთხრეს, რომ ახლა სხვა ლიგაშია და დებატებში სხვა რაგის პოლიტიკოსები უნდა გამოიწვიოს. პარტია საქართველოსთვის ლიდერს ქართული ეცნობის წევრებმა მოღალატე კიდევ ერთხელ უწოდეს. მსგავსი ბრალდებების შემდგომ ყველა პასუხისმგებლიანი ადამიანი ვალდებულია გადადგას კონკრეტული ნაბიჯები და მე ამ ნაბიჯებს ველოდებ. Უფრო მეტი, ჩემი მხრიდან, თუ მისი სურვილი იქნება, ნებისმიერ ფორმატში სამართლებრივად მისსავე სასამართლოში, პოლიტიკურად მისსავე მედია საშუალებების პლატფორმაზე, ქართულად ნებისმიერ ფორმატში, ნებისმიერი დამსწრების პირობებში. იმიტომ რომ ზუსტად ვიცი, რომ სამართლებრივადაც 100%-იანი მართალი ვარ, პოლიტიკურადაც 100%-იანი მართალი ვარ და რაც ყველაზე მთავარია, ადამიანურად ვარ მართალი. ბატონი გახარიას მე მესმის. მან ყველაზე კრიტიკულ მომენტში, როდესაც მარგინალები უტევდნენ ჩვენ სახელმწიფოებრიობას, უღალატა სახელმწიფოს, უღალატა გუნდს და გადადგა პრემიერობისკენ. Და მე მესმის, მას შელახულია იმიჯი და ცდილობს ახლა რომ რაღაცნაირად აიმაღლოს და ვინ გამოიწვია ბატონი ივანიშვილი, რომლის 1% მაინც გააკეთოს ამ ქვეყნისთვის და მე შეუძლია ასე თამამად გამოიწვიოს. მანამდე მე ურჩევ გიორგი ძმაო, ჯერ ჩემი ხაბი გამოიწვიე. შემდეგ გადადი ჭიჭევაშაძეზე და გაკვირდებით. იმის შემდეგ ბატონ გუბასთან. ბევრი საერთო გაქვთ და მიხვდები რაც. აი გადადით. Და ბოლოს ამათ რომ მოილევთ, ბოლო ტესტი იქნება, ეს არის ჩერგო. აი ქას თუ გაძრობი, მე პირადად ზადვარ დაგიშდე და იმ შენს მიერ გადადგმულ ნაბიჯებზე. როგორც პრემიერ-მინისტრის სპეცოპერაციებზე. Და შემდეგ უკვე აი ეს რო გუნც უღალატე და ქვეყანას და მე რა მოიმოქმედე, როგორ შეუკარი კოალიციები მარგინალებს და მწვალებლებს საკრებულოებში, აი მაგაზე მე გესაუბრე თუ სურვილი გექნება. წინადადება ზალაშია. აბსოლუტურად სხვა ლიგაში თამაშობს გიორგი გახარია და საზოგადოება ყველაფერს კარგად ხედავს. ამ ბევრი აქვს ჯერ კიდე სამუშაო. რა თქმა უნდა ეს ღალატია, ხო, როდესაც ისეთ რთულ მდგომარეობაში რა მდგომარეობაც იყო, მიიღო ისეთი გადაწყვეტილება. Მე ვფიქრობ, საზოგადოება შეაფასა ეს ყველაფერი და არჩევნებზე ყველას გასცა შესაბამისი პასუხი. Და ასე იქნება მომავალშიც. საქართველოში არ უყვართ მოღალატეები. ეს არის ძალიან მარტო.
საქართველოს საპატრიარქო მიმართავს წმინდა მატრონას ხატის შემწირველებს ხატში სათანადო ცვლილებები შეიტანონ ანამასთავად საპატრიარქო გააკეთებს. ოფიციალურ განცხადებაში განმარტებულია, რომ ზოგადად ხატზე შესაძლოა დახატული იყოს არამხოლოდ წმინდანი, არამედ წმინდანის ცხოვრებასთან დაკავშირებული რეალური ისტორიები ნებისმიერი პიროვნების გამოსახულებით. მათ შორის თვით წმინდანის მწამებლებიც კი, თუმცა ეს საერთოდ არ ნიშნავს, რომ ხატი ამპირებს განადიდებს. აქვე განმარტებულია ისიც, რომ სტალინის შეხვედრა წმინდა მატრონასთან არასაკმარისი მტკიცებულებების გამო არ არის შეტანილი მისი ცხოვრების კანონიკურ ტექსტში. Არ არის აღიარებული რუსეთის ეკლესიის მიერაც, რომელმაც ის წმინდანად შერაცხა. აქედან გამომდინარე აუცილებელია აღნიშნული ეპიზოდის შეცვლა. საპატრიარქოს განცხადებას უკვე გამოეხმაურა ირმა ინაშვილი, რომელმაც ხატი სამების საკათედრო ტაძარ შეწირა. ვიზიარებთ საპატრიარქოს პოზიციას. ჩვენთვის მისაღებია ეს პოზიცია, თუ იქნება ესეთი პოზიცია ეკლესიის მხრიდან, რომ უნდა მოხდეს ცვლილების შეტანა ამ პატარა ეპიზოდში, ჩვენ ვთხოვთ ხატ წერს და ის იმედია დაგვთანხმდება ამ ცვლილების შეტანაზე. ტყუილია თითქოს და სტალინი აქ იყო გამოყვანილი ამ ეპიზოდში, პატარა 10 სანტიმეტრიან ეპიზოდში, თითქოს და გამოყვანილი იყო რაღაცა დადებით პერსონაჟა, წარმოჩენილი იყო სტალინი როგორც უღმერთო ქვეყნის პირველი პირი, რომელიც მინდა წმინდანთან აი ამ ეპიზოდს დაერწმუნა ხატწერი და ღმერთის დიდების და ყოვლის შემძლეობის მაგალითი იყო ეს. სწორედ სამების საკათედრო ტაძარში მომხდარი ვანდალური ფაქტი გახდა ქართული ეცნების ახალი ინიციატივის საფუძველი რელიგიური ნივთების შეურაცხყოფისთვის სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობის შემოღება იგეგმება. იდეას ოპოზიციის დიდი ნაწილის მხარდაჭერა არ ექნება, ჯერჯერობით დეტალები არ არის დასუსტებული, კანონპროექტიც არ შეუმუშავებია, თუმცა მთავარი აზრი, რომ მსგავსი დანაშაულისთვის სასჯელი გამკაცრდეს და სისხლის სამართლის საქმე აღიძრას უკვე სადავოა. Ეგრეთ ცნობების შელახვას არაერთი მძიმე ფაქტები უკავშირდება, მათ შორის არა მხოლოდ საქართველოში, არამედ ევროპულ ქვეყნებშიც. მაგრამ მოცემულობაში, როდესაც ჩვენ არ გვაქვს კანონი რელიგიების შესახებ და გირჩიც რელიგია არის, ისევე როგორც სხვა არარელიგიური ორგანიზაციებიც რელიგია და არის, ამ მოცემულობაში, რა თქმა უნდა, საფრთხეებს ზდის ინიციატივა და მე ვისურვებდი, რომ კანონპროექტი, რომელიც ჯერ არ მაქვს თვალით ნანახი, იყოს გავლილი მათ შორის რელიგიის მცოდნეებთან, თეოლოგებთან, ისევე როგორც არსებობდეს პრაქტიკები. ეს არის მხოლოდ თვალთმაქცობა, სისხლის სამართლებრივი სანქცია საკუთრების დაზიანებაზე, ისედაც არსებობს, და მხოლოდ ამ ახალი დამატებითი სანქციების შემოტანა, ეს არის ქართული ოცნების მხრიდან იმ ძალიან მძიმე არასამართლიანი პოპულისტური პოლიტიკის გაგრძელება, რომელიც ძირითადად ეხმაურება ძალადობრივ ჯგუფებს. ჩვენი მთავარი ამოცანაა, რომ რელიგიური ნიშნით მსგავსი ქმედებების ჩადენა არ მოხდეს და მოხდეს პრევენცია, რათა არ მოხდეს ხელშეწყობა რელიგიური ნიშნით შუღლის გაღვივებისთვის. დავიწყეთ შესწავლა ევროკავშირის წევრი ქვეყნების კანონმდებლობების. მათ აქვთ საკმაოდ კარგად გაწერილი ნორმები, რომელიც ახდენს სისხლის აცხადებს სისხლის სამართლებრივად დასჯადად რელიგიური შენობებისა და ნაგებობების და რელიგიური ნივთების შეურაცხყოფას. უახლოეს პერიოდში დავაინიცირებთ საკანონმდებლო ცვლილებებს, რომელიც გაითვალისწინებს სწორედ რელიგიური ნაგებობისა და ნივთის შეურაცხყოფისათვის სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობის დაწესებას და ამით გამკაცრდება პასუხისმგებლობა. ამის мотиваცია არის ერთადერთი, რომ როდესაც ხდება ვიღაცის რელიგიური გრძნობების შეურაცხყოფა და ეს ყველა თანხდებით, რომ არის ძალიან სენსიტიური საკითხი, იმიტომ რომ რეაქცია იყოს ადეკვატური, სამართლიანი, ამ სამართლიანობის შეგრძნება ქონდეს ადამიანებს, რომლებიც სხვადასხვა კონფესიებს წარმოადგენენ, კანონიც იყოს სათანადოდ მკაცრი მსგავს ფაქტებთან დაკავშირებით. ვინაიდან არ ქონდეს ადგილი ქუჩაში ანგარიშსწორებებს, ქუჩაში გამოხატულ პროტესტს და ასე შემდეგ, მსგავსი სამართალდარღვევის ჩამდენი პირების მიმართ. ამას სჭირდება, რომ იყოს კანონი სამართლიანი და ზომიერი პასუხისმგებლობა იყოს მსგავს სამართალდარღვევის.
2024 წლის საპარლამენტო არჩევნებზე გრძელვადიანი სადამკვირვებლო მისიის მოწვევის ვადები გაწერილია გეგმაში სამწუხარო რომ ცალკეული პოლიტიკური ძალები ამჯერადაც ხელოვნურად ახდენენ აღნიშნული საკითხის პოლიტიზირება სამის შესახებ საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროში აცხადებენ უწყება ნაციონალური მოძრაობის ბრიფინგს გამოეხმაურა თინა ბოკუჩაომ დღეს პარტიის სახელით საგარეო საქმეთა სამინისტროს მიმართა და მოუწოდა უწყება საპარლამენტო არჩევნებზე ეუთო ოდირის დამკვირვებლების გამოგზავნა დროულად მოითხოვოს პასუხად სამინისტრო განმარტავს რომ გეგმის მიხედვით 2024 წლის არჩევნებზე გრძელვადიანი სადამკვირვებლო მისიის მოწვევა მიმდინარე წლის თებერვალშია დაგეგმილი და ეს ინფორმაცია ყველასთვის ხელმისაწვდომია გასული წლის ნოემბრიდან. Ხელისუფლება დუმს და ეუთო ოდირის მიმართ ამ დრომდე მოწვევა არ არის გაგზავნილი. ამ ფონზე აუცილებლად მივიჩნიეთ, როგორც მთავარმა პროდასავლურმა ოპოზიციურმა პარტიამ მიგვემართა წერილობით ეუთო ოდირისთვის და თხოვნით, რომ მათ გამოაგზავნონ გრძელვადიანი, ისევე როგორც მოკლევადიანი დამკვირვებლები დროულად საქართველოში ამ უმნიშვნელოვანეს არჩევნებზე დასაკვირვებლად, რომელსაც აქვს გეოპოლიტიკური მნიშვნელობა ჩვენი ქვეყნისთვის. მოუწოდებთ საგარეო საქმეთა სამინისტროს დროულად გააგზავნოს ოფიციალური მოწვევა ოდირის სახელზე. კიდევ ერთხელ ნათელი დემონსტრირებაა და მაგალითი, რომ ამათ ფეხებზე კიდიათ. Am radicalips, is strategia, is gegma, romul ceta, hvebul ceon, europel partnerul. Is roc aic it hat, racion gambo acuocna, tic et era. Roc, jos da otrit, list teberuași, ceon, kneba is nabici gadat mult de movicut. Magram, ara octac it huli, aricia, da, șemdec ak rațarian, es hamut sarulevi. Șemdec ama subzaunia, mesic imat, i ca o hamut sarulevi, europarlam ci roscaidan, cubilus epsta, fotigeps, da, ala pare că venam si suleleps. Rasa bela de magacuris. Gesmit, ესეთი თემა, თორე ვინმეს რო აინტერესებს, მართლა ევროინტეგრაცია დაბა, თავრობამ რა შეათახმა, რა გრაფიკი დადო, იქო წერია შავი თეთრზე. Გინდა ამოგიბესო და განახოთ, სას თებერვლის თვეში, ანუ მომავალ თვეს, ჩვენ ამას გეგმავთ, ჩაწერილია გრაფიკში. გამოვიდეთ, რატომ იცი? იმიტომ რომ წაკითხული არ აქვს და ეძებენ ამე საბავს, რომ აბა, ეხა ეუთო ოდირის გარე, როდის იყო ჩვენი რომელიმე არჩევნები ჩატარდა საერთაშორისო ორგანიზაციის სადამკვირვებლო მისიების გარეშე. Ერთი შემთხვევა გახსოვთ, ეხა რატომ უნდა ჩატარებულიყო? ხელმოწარულები არიან, რითი დაკავდნენ არიციან. 14 წლის აითა ჩახმარავა საქმეზე დაკავებულების სასამართლო პროცესი გრძელდება დღეს მოკლული მოზარდის დედის და ბიძის ეპიზოდის არსებითი განხილვა დაიწყო. გამოიკითხნენ გოგონას დამრიგებელი და ადგილობრივი რესურს ცენტრის ხელმძღვანელი. მათი საუბრეს თუ რა ინფორმაცია ჰქონდა და რა განმარტება მოისმინეს ოჯახისგან, როდესაც მოზარდის სკოლას აცდენდა. საგარეჯო სოფელ ლამბალოში 14 წლის აითა ჩახმარავა 6 ოქტომბერს მოკლა მამაკაცმა, რომელმაც მას იქამდე ქორწინების მიზნით თავისუფლება აღუკვეთა. გამოძიება არასრულწლოვნის დედას და ბიძას, ქორწინების იძულებას და დანიშაულის შეუტყობინებლობას ედავება. ვანო გავაშელი დაესწროს ხდომას, ვანო, რა ჩვენება მისცეს სასამართლოს დღეს მოწმეებმა და რა ამბობენ მხარეები. Სასამართლოს ხდომა დღესაც ისე დასრულდა, რომ დაკავებულებს კვლავ არაფერი უთქვამთ. საბრალდებო სკამზე მსხდომები ისევ იყენებენ დუმილის უფლებას და არ აღიარებენ დანაშაულს. რუსთავის საქალაქო სასამართლო დღეიდან გადავიდა საქმის არსებით განხილვაზე, დღევანდელი სხდომა კი გაიხსნა მხარეების შესავალი სიტყვებით, რის შემდეგაც უკვე დაიწყო მოწმეების გამოკითხვის პროცესი. ორი მოწმე გამოიკითხა დღეს მოსამართლის წინაშე წარსდგნენ პირები, რომლებიც უკვე გამოკითხვის კითხული ყავს ბრალდების მხარეს. ეს ადამიანები არიან ერთი ადგილობრივი რესურს ცენტრის წარმომადგენელი, ხოლო მეორე მოკლული 14 წლის აითა ჩახმაროვას სკოლის დამრიგებელი. მათი მისამართით მხარეებს არაერთი კითხვა ჰქონდათ, მათ შორის კითხვები დაისვა გოგონას მკვლელობის წინა რამდენიმე კვირასთან დაკავშირებით. ეს არის ის პერიოდი, როდესაც გოგონას თავისუფლება ჰქონდა უკანონოდ აღკვეთილ და ის სკოლას აცდენდა. Კონკრეტულად ფაქტი 6 ოქტომბრისთვის გახდა ჩვენთვის ცნობილი, მანამდე რომ სკოლაში არ გამოცხადდა, ჩვენთვის არ იყო ეს ცნობილი. 6 ოქტომბერს გავიგე სოციალური ქსელით და მანდატური სამსახურის ქვემო ქართლის მხარეს მანდატური სამსახურის უფროსის ილია ილიასთან, რომელმაც დამირეკა და მითხრა, რომ მამიშლოს სკოლის მოსწავლე არის გარდაცვლილი, მოკლული რო და ჩემთვის ცნობილი არის ის, რომ აი რაც სკოლის დირექტორმა მითხრა და მშობელმა რაც უთხრა, 5 ოქტომბერს იყო ის ხელბატონი გამოცხადებული სკოლაში, რომ ბავშვი არის
Cortelșii tot nate sau tânt asoli da un cele blădmo. Scola se evaluă rom maximalul idro albătăt tot meti dreiaris unda mulți tot. În tot ce le magram maximalul idro aris rom most avle clasita amrigevel magarna cortelam șobetan zare verdau cafșirtiu. Mere de abarat mas, romelic se amava scola si sau lops, da, mova o te dau, se pita, da, maclas, sunt 8 octombrie, s-a mutat de la scola si. Aitagis smaci give scola și dadi, smasu kithet, scoli stați ca vidan samot treși, ratom arda di scola și aitagi. Concretul adar mi pasuha, vudhari rom muaxenos, mșobels rom bauși scola și arda di, san bauși gamușa scola și, an mșobeli scola și mă vide smetchi. Amișem de ca aitagi scola și mai înțar mă vide. Vine aidan directorii scola și ariho, directorii smuat gile, ševat hobi, ne sam bave. Hut octombrie, sucui aitagi de da mă vide scola și dat quarum, ursam dreși aitagi da brude boda. Ar mi kithaus, ratom arda dioda, magram. Mitra zusta dar maxos marne ulușia tu garda banșio. Arăviș ce am tu izarut cam s-a mai tăgit daniș nulia. Artem conda magis molodini radgan sau lazei ca orientirebuli. Grande sa samartos xdam azem xare maram din meșuam dgom lobat sta aqnes macharis dres procese procuratura tarnuat gine sakmis axali mtkitsebule bebi romlebits ukve sakmes daerto es mtkitsebule bebi aris rogorc prokuroria amtkitsebs 112 dan da maktikomdan gamotanili zarebi romelis ekutnis mokul gogonas rogorc prokuroria ambobs axali mtkitsebule bebi aris salsakha machanebeli imisa rom Gogona i-a izolat cartea băsii, dar masaj sulda odată și dițlis mama castan tânăt scăure băt. Gemde să pirespiros am kitzeb statusism care. Când o să se amintească procesul scolist, anume mădgenele de aici, trebuie să o dăm nicăbeli, mândă a dat ura ramai tăc arda dioda scolașii, să se avut rezultat că bine gardă toale bămde, dar mas de dăm arăst ori informația mi-a tot de dau mala romisi cu gat xavili, dar pentru că tot ura ram ramde nu mă trăși gămat scade roda, de dăs bauși cu gunas de dăs arut xavili da xmare ba arut când sunt mistuiți ramai mesajis, în sule băs tala do băs, lucrat mistia să mistia șule smart când a adgeli, manu bralod tot ura ram ai tăci mala da bunde bădă scolașii rat cine vrea Procuratura ubralot zemokmedebis განხორციელებას ცდილობს სასამართლოს რომ თითქოს რაღაცა 112-ში არსებობს. Არაფერი ამ მტკიცებულებებში რაც წარმოადგენა დღეს არაფერი არ იკვეთება ან ნატიკის ან ეგანამაგანოს დანაშაულებით. აუდიოსთვის ჯერ არ მოგვისვენია რადგან ბოლო წამს წარმოგვიდგინა პროკურორმა, მაგრამ როგორც თვითონ ქაღალდებში ჩანს, არაფერი არსებით მტკიცებულებას არ ნიშნავს. ქვევით შემდგომი სასამართლოს ხდომათ 15 იანვარს არის ჩანიშნული ამ სასამართლოს ხდომაზეც მოწმეები გამოიკითხებიან მე კი მაყურებელს შევახსენებ რომ 14 წლის აიტა ჩახმაროვა 27 წლის მამაკაცმა მოკლა 6 ოქტომბერს ეს მას შემდეგ რაც ჯერ გაიტაცა და შემდგომ უკვე თავისუფლება აღუკვეთა მაყურებელს ვეტყვი იმასაც რომ საქმეზე დაკავებულია ხუთი პირი მადლობა ვანო გაბაშელი საუბრობდა პირდაპირ ეთერში Cinastari urtuani patimroba șefarda solis mkulelobistuis dakaubuls Gheorghe Kavlelashvili saqvetis ghonis zebaze sxdoba savadmqoposhi chatarda tsnobilia rom dakaubuli tsardgenil brals daetakhva. Mas savaraudo dghesve dakitkhaven. Akhalgazrda katsma mdzinare tsols danit sasikdulo ch'rilobebi 2 dghis tsin miaqena sakhshi iqo mati ramdenime tvis shvilits. 27 tslis khali savadmqoposhi miqvanidan maleve gardaitsola tsolis dachris shemdeg damneshavam tvit dazianebebi miiqena braldebuli rcheba klinikashe da mkurdalobas badragebis metolqureobis khvesh ganakts. Acum dizgonizăm bisericii, gămoi care ne patim roba, o lasem cătșe. Acum dizgonizăm bisericii, am ungește nebat. Cam din aici dar o ciao tale. Arsul de sacrificii de robot. Pactul primim, kitse bule biti, se formalul de saprotis de samartle bruvi saputule bii. Arsul de robot dana șaule bruvi sacrificii bii gagzele bii saftre. Ise sacrificii de mișloan informații de ganat bure bii. Da maciori de mimalui saftre. Poziția misiei o dai tahma. Cine obține răgaz tauis moralul pascuiz geblubas, dar când am dinare, să ținem am de gol poliția ar pune dați. Asta mă tot procese șeit, comandrom misiune ugle mismir mi gane poliția lube bitgardaiți. Ce am de ugle informire bolii co. Al de bolis poziția procurorul șumand geblubas tânda ca ușire bit, nu are o să ținem am de gol trescai comandrom misiune ugle ariscarda sulidat, ciavarda zamzime emoțiun de gomare ubași, da, izahtaro nu.
asuhionau ago. Danesha ole xamanshi ba aghiaro sitqierat kvas, qela perit kvas ese moxta, ase moxta, magram marto misi sitqvebi ar aris sakmalis imsats ro es danesha ole sheiratsxos mixvdit. Amistvis saciro aris jer erti rogorc kitkharit ekspertiza. Misi monaqolidan gaumdinare ikveteba ro ragatsebs ver atsnobierab da ver ixsenebs detalebs. Da rat o da vreți motivze vreți sau rups. Da, e ta hoda, e ta hoda, mas, și parde voda patim. Nu e sarnișnas, danesaulis agiere bas, e sul scho procedura are, a hlada dat când va brade bulis camu, e tu isa, e tu in ramte na ceț lepsigie. Informația e smut o de bas, danesaul e sa samatlo sa medicină expertiza, nu, și sa bami se biologi, uri, trasologi, uri, o la sa his expertiza bi, rat cum da, e gigmeva, brade bulis mimart, psihiatrul, psihologuri, expertii, etc. საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის დირექტორი თანამდებობიდან გათავისუფლდა, ამის შესახებ გიორგი კეკელიძე სოციალურ ქსელში წერს. პარლამენტის თავმჯდომარე შეხვდა და მითხრა, რომ უნდა წავიდე დაკავებული თანამდებობიდან, რადგან 11 წელი ბევრია მიუხედავად იმისა, რომ კარგად მუშაობდი და განახლების დროა, წერს გიორგი კეკელიძე. კურიერის ინფორმაციით, საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის დირექტორის თანამდებობას კონსტანტინე გამსახურდია დაიკავებს. Sa parlamento politicului jgupis, euro-optimistabis წევრები და მათან ერთად დეპუტატი თეონ აკუბარდია parlamentul რუსეთის მიერ უკანონო დეპორტირებულ უკრაინელ ბავშვებთან დაკავშირებით სპეციალური რეზოლუციის მიღებას თავაზობს. Პროექტის ინიციატორთა განცხადებით რუსეთის ფედერაციის საოკუპაციო ძალების მხრიდან გრძელდება უკრაინელი ბავშვების და სხვა სამოქალაქო პირების ძალადობრივი გადასახლება რუსეთის ტერიტორიაზე, რამაც განსაკუთრებით მწვავე ხასიათი 2022 წლის 24 თებერვლიდან მიიღო. Ინიციატივას პოლიტიკური კეკლუცობა უწოდეს საპარლამენტო Vreau să vă și gândesc de băschalchi zalis țăvri e ca să pășuli gamul ehmaura. Rezoluția romelițarisă, țmindeți că humanitarul s-a cătrit de eheba, baușeps romelița, ucanonut, izule, bitikne, depărtire bulebi, sakutari, cuernidana, rusecia, esarisă, s-a cătrit de sausile belie, tahmoba, amitom, mai a sebe mi-o martau, cartul os neba, si se vor urs o las papol de gulgups, rom, iros, am rezoluția, zic, on se susi, mi max, melodini, da imedirom, cartul os neba, rogul ce obia home, rezoluție, psa, isi arga de debsta, am s-a cătrit zganhil, aș treba. Poziția este mier, mumzadebuli, nebismier, rezoluția are în safureba, anași stabilurobas. Matias, rezoluția, spălat politicul, e cu soba, sakartolom, apiotaș, care a dat muhata, sa irtașul s-a spareț, ucraini sadmi, hardacera, humanitarul, tu politicul, hardacera, n-am zgausit ipis, ganshatebe, vida rezoluție, vim holot, irari politicul, culebis, tacera, sem safureba, tumca, aiset sa e cioari, aiset im zimetem, it paușe, bit speculireba, n-am dinat im safureba, mat politic. Curi rating disațelă. Seara că tot auta schmișa de gat, Harkov și Dașa au bulisat că tot smocala că clinicii din Gaza are smasem subuchi de azi ne bebe agheni și nevoda. Harkov și Salco procuratura am gasul ligamit ganes hadarom ca la chisentru și mdebare. S-a stumbră zero, se tisa ocupați o zale, beseara că tot șata ușa de gat, dacer ta șori si cosa că tot serti, pe turcheti serti mocala că romele bis turcul medist armă med gene beare. Romele media sa și ole bis da concretă buli arcopilă. Ar să bul informații, s-a stumbră și sul odzdati adamianim, ca pe voda med gan sameti Dașa. Ca la chis meri snobit, s-a stumbră și mholut sa mocala copii. Ucraina și-a omis exas 87 de ani. Estonetii Ucraina soretas 27 slam de miliard 200 milioane euro s-a denobis dachmane băzgauț, am sami șes hăb Estonetis prezident, ba Ucraina colegastan irtobliu preskonferenția zeganec hada. Alar care sist kmit Estonet saks Ucrainis ahtgenis konkretuli gegmebi amistuski samartlian iknevoda gaqenuli rusuli saksrebis gamuqeneba. Volodymyr Zelenski Estonetis dedakalak Tallinnshi dghes chavida gushinis Lietuvaši imqopeboda. Pauza na poli buie na teritoriu. Ucraina și bzoli suelze pauza, araris pauza omșie, sarga moițos politicul dialog s Rusetis Federația stana schoau inmestan. Pauza mholo da ehmare ba Rusetis Federația s cuen guesmis motsulo bevida cuen vicit, ramden drons da artileria sa ațar moebeni sinit greși. Cuen hedaut raak liat mat da romapt didi deficiti droneptan da artileria stan da kau șirebit. Rusetii iranidan șahedis tipis dronebis dit șeschi dweb sahorții elebs. Isini asseve molo parekebeb sa ațar moeben raketeb zemar
მაგრამ ჯერჯერობით შეთანხმებას ვერ მიაღწიეს. გარდა ამისა, რუსებმა ჩრდილოეთ კორეიდან უკვე მიიღეს მილიონზე მეტი საარტილერიო ჭურვი. ახლა ეს პაუზა არ არის უბრალოდ გაყინული კონფლიქტი. ეს არის პაუზა, რომელიც მათ დაეხმარებათ. ისინი ვერ ასწრებენ საკუთარი იარაღის წარმოებას. უკრაინას სჭირდება მეტი და უკეთესი იარაღი. ევროკავშირის სამხედრო ინდუსტრიის შესაძლებლობები უნდა გაიზარდოს, რათა უკრაინა მიიღოს ის, რაც მას სჭირდება, არახვალ, არამედ დღეს. ჩვენ არ უნდა გქონდეს არანაირი შეზღუდვები უკრაინისთვის იარაღის მიწოდებაზე. ესტონეთს აქვს უკრაინის აღდგენის კონკრეტული გეგმები, რისთვისაც ასევე სამართლიანი იქნება გაყინული რუსული სახსრების გამოყენება. რუსეთს სურს დაიპყროს არამხოლოდ უკრაინა, ის მთელ დემოკრატიულ სამყაროს დაუპირისპირდა. ჰაგი სასამართლო ისრაელის მიერ პალესტინელთა შესაძლო გენოციდის საქმეს განიხილავს ისრაელის წინააღმდეგ საჩივარი გასული წლის 29 დეკემბერს სამხრეთ აფრიკის რესპუბლიკამ შეიტანა. თუ სასამართლო მომჩვენის პოზიციას გაიზიარებს, ისრაელს ხაზის სექტორში სამხედრო ოპერაციის შეჩერებას მოსთხოვენ. მართლმსაჯულების საერთაშორისო სასამართლო დღეს სამხრეთ აფრიკის რესპუბლიკის პოზიციას ისმის. ხალკის სიტყვით ისრაელი ისარგებლებს. სამხრეთ აფრიკის რესპუბლიკა ისრაელის მიერ პალესტინელთა გენოციდად აფასებს ხაზის სექტორში მიმდინარე სამხედრო ოპერაციისას ხალხის დახოცვას. ფიზიკურ და ფსიქოლოგიურ დასახიჩრებას, იძულებით ევაკუაციას და ჰუმანიტარული კრიზისით გამოწვეულ შიმშილს. Საომარი მოქმედებები კი გრძელდება ახლო აღმოსავლეთში. ისრაელის ბოლო თავდასხმის შედეგად ცენტრალურ და სამხრეთ ღაზაში სულ მცირე 157 ადამიანი დაიღუპა, დაშავებულია 253. ისრაელი არაპირებს ღაზის სამუდამოდ ოკუპაციას ან მისი მშვიდობიანი მოსახლეობის გადასახლებას. ამის შესახებ ბენიამინ ნეთანიაჰუმ განაცხადა. ისრაელის პრემიერ-მინისტრის თქმით, მთავარი ამოცანა ჰამასის განადგურებაა, რაც უკეთესი მომავლის შესაძლებლობას შექმნის. სურს სრულიად ნათლად განვაცხადო, ისრაელი არაპირებს ღაზის სამუდამოდ ოკუპაციას ან მისი მშვიდობიანი მოსახლეობის გადასახლებას. ისრაელი ებრძვის ჰამასის ტერორისტებს და არა პალესტინელ მოსახლეობას და ჩვენ ამას ვაკეთებთ საერთაშორისო სამართლის სრული დაცვით. ისრაელი შეიარაღებული ძალები აკეთებს ყველაფერს, რათა შეამცირონ მშვიდობიანი მოსახლეობის მსხვერპლი, ხოლო ჰამასი ყველაფერს აკეთებს, რომ მსხვერპლი მაქსიმალურად გაზარდოს პალესტინელი მშვიდობიანი მოსახლეობის ადამიანურ ფარად გამოყენებით. ჩვენი მიზანია გავათავისუფლოთ ღაზა ამასის ტერორისტებისგან და გავათავისუფლოთ ჩვენი მძევლები. ეს კურიერი 6 საათზე რეკლამის შემდეგ კვლავ პირდაპირ ეთერში ვართ. თბილისის საერთაშორისო აეროპორტმა ნისლის გამო რამდენიმე თვითმფრინავი ვერ მიიღო. მოსკოვი-თბილისის რეისი თბილისის ნაცვლად ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში დაჯდა. საჰაერო ხომალდი, რომელიც ერევანი-თბილისის რეისს ასრულებდა, უკან ერევანში გაფრინდა. იგივე მოხდა ბაქოდან და თეირანიდან მომავალი თვითმფრინავების შემთხვევაში. ტრაბზონში გადამისამართდა სტამბოლი-თბილისის რეისი. საკუთრების დამადასტურებელი მოწმობები თბილისში კიდევ 23 ოჯახს გადაეცა. სამგორის რაიონში მცხოვრებლებს კახაკალაძე შეხვდა, საუბარია იმ ოჯახებზე, რომლებსაც წლების განმავლობაში საცხოვრებელი ფართების დაკანონების პრობლემა აწუხებდათ. პროექტის ფარგლებში ამ ეტაპზე 3000-ზე მეტი ოჯახია დაკმაყოფილებული. გადმომცეს ბინადრობის ან მესაკუთრის საბუთი, რაზეც ვარ ძალიან მადლიერი. მადლობა დიდი მეცხერებით ისე ვარ ეიფორიაში ვარ. ვერთები ამ ადამიანების სიხარულს, ულოცავ ყველას, პირველ რიგში შობას, ახალ წელს, დღევანდელ დღეს და რა თქმა უნდა გავაგრძელებთ აღნიშნული პროგრამის განხორციელებას. 3000-ზე მეტი ოჯახი უკვე დაკმაყოფილებულია. ჯერ კიდევ რჩება გამოწვევები ამ მიმართულებით, თუმცა ჩვენ არ ვჩერდებით, პროგრამა წარმატებით მიმდინარეობს და ყველა ოჯახს, ყველა ადამიანს დავეხმარებით, ხელშეუწყობთ იმაში, რომ ის საცხოვრებელი ფართები, სადაც წლების განმავლობაში ცხოვრობდნენ, გახდეს მათი საკუთრება. საქართველოს ხელბურთის ნაკრები ევროპის ჩემპიონატზე ასპარეზობას იწყებს. ტიტა კალანდაძის გუნდი H გუნდში პირველ შეხვედრას ნიდერლანდების წინააღმდეგ გამართავს. შეხვედრა თბილისის დროით 21 საათზე დაიწყება. ნიდერლანდების გარდა საქართველოს ნაკრების მეტოქეები ბოსნია-ჰერცეგოვინა და შვედეთი იქნებიან. საქართველოს ხელბურთელთა ნაკრებმა ევროპის ჩემპიონატის მოსამზადებელ ეტაპზე სლოვაკეთი, საუდის არაბეთი და კუვეითი დაამარცხა. საქართველოს ძიუდოს ნაკრები პარიზის გრან სლემზე იასპარეზებს ლაშა გუჯაჯიანის გუნდი პრესტიჟულ ტურნირზე. 12 ძიუდოისტი წარდგება ნაკრები 6 წონით კატეგორიაში 2-2 ძიუდოისტით იასპარეზებს. ტურნირი 2-დან 4 თებერვლამდე გაგრძელდება. შარშან საქართველოს ნაკრები პარიზში წარმატებით გამოვიდა. უმაღლეს საფეხურზე ლაშა შავდათუაშვილი და ტატო გრიგალაშვილი ავიდნენ. ლუკა მაისურაძე კი ბრინჯაოს მედლის მფლობელი გახდა.
cartul sportul scoli figurul țigura obașe, Europei sorete să ți dau trițile șampionate sa start tot tri șamdec. Pirul at gâzia, lietul iscala ca un așe de azgabul turnirze, Anastasia Metalkin am dat lucam pe un lavac, mucle programă și carieristul sa recordă, s-a mulțit de tertmet în tali sa mi-a te dicul la mi-a răsrat sau că te s-o maciună beli agmăcită. Sportul scoli vitau scoli programă, stresul ți dau să ați dai țapă. Ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის და კურიერი 6 საათზე მოხვალამდე გემშვიდობებით.